ბავშვობაში ცხოველების სიყვარული მამამ ჩამინერგა, რადგან ყოველდღიურად ხედავდი, როგორ ზრუნავდა ჩვენს ოთხფეხა მეგობრებზე. არჩევანი გამختارიყავი ვეტერინარი, დიდი როლი ითამაშა ზუსტად იმ მოგონებებმა, რომელიც ბავშვობიდან მოდიოდა. გადავწყვიტე, რომ გამختارიყავი ცხოველების ხმა. გავიარე საკმაოდ რთული გზა. ჩემი სწავლა დაიწყო ხუთწლიანი ბაკალავრით, შემდეგ გავაგრძელე მაგისტრატურაზე, როგორც კი მოურჩი ამ პროფესიას, უკვე დავიწყე ვეტერინარად მუშაობა. ამ ეტაპზე ვარ ფართო სპექტრის თერაპევტი ვეტერინარი, მაგრამ მაქვს ძალიან ბევრი განხრები აღებული, როგორც არის ინფექციური დაავადებები, დერმატოლოგია, ულტრასონოგრაფია, აი მძიმე პაციენტი როცა გყავს და გამოაჯანმრთელებ და აი კარი რო იღება და მთელი დღე ელოდები რომ უნდა მოვიდეს და დაინახავ და თან პატრონი გეუბნება რომ კარგად არის, არ ვიცი, ჩემთვის ყველაფერს ჯობია ეს სიტყვები, რომ ცხოველი არის კარგად. მე ვარ სერტიფიცირებული ვეტერინარი და სერტიფიცირება გავიარე სურსათის ეროვნულ სააგენტოში. პროცედურა არის მარტივი, მაგრამ აუცილებელი.